ბიბლია სიშიშვლე სისუსტეს ნიშნავს. Და თუ გავიხსენოთ პირველად რა გააკეთა ადამიანმა შეეცადა თავისი ხელით დაეფარა ეს სიშიშვლე სისუსტე იმ საშუალებებით, რასაც თვითონ მიწვდა, მაგრამ ვერ გაუჩერდა სიშიშვლე სისუსტე ამით არ მოივსო, სიშიშვლე ამით ვერ დაიფარა. და იოანე ქრისტიანი ამას მიგვითითებს, რომ ბიბლია არის სწორედ ის, რაც ამ სისუსტეს ამოგვავსებინებს და ნეტარ ავგუსტინეს გავამეორებ თქვენთან ერთად, იმ მიმართულებით წაგვეყვანს, ამ მიმართულებითაც უნდა ადამიანი მარადისობისკენ მიდიოდეს. ოღონდაც სუსტად რომ ავგუსტინესეული აზრით, სწორედ გაშლილი აფრები. აფრები. აი, ბიბლია, აი ეს არის სწორედ ის სივრცე, ის ინსტრუქცია, რომელიც მე აი ამ აფრებს სწორედ გამაშლევინებს და მიყვარ იმ წიაღისაკენ, რომელსაკენაც მაინც მივდივარ. ადამიანი ვარ, მე მარადიულობასთან წილნაყარი ვარ, ერთ-ერთი მამა საოცარ ამას ამბობს ადამიანს, რომ ის უკვდავება მის ჯილია. უნდა თუ არ უნდა უკვდავია. კითხვა ისმის როგორ? ამ უკვდავებაში ბედნიერი ვარ თუ არ ვარ ბედნიერი? აი ბიბლია მეუბნება, მე მაქვს ბედნიერების კომპასი.